ემე ხო ჩემენ როგორ სერია და ასი სინგიშუ ვაბეთ ესე რომ არის ზაკი სერი კაფესია რო ჰობა აუ კარიბი ხარო რაიგრა ხარო რაიგრა ხოლე დემა სინგბარს აჰა ზორ ხომა შევანა რო кеме ხორ ასტერ ვიგრა აჰა და ხარო რაიგრი ზორ სერიალი ხავ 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 ნესვა ბროტესერო ماش ეს ხოშ ასახო ანიშ გובה კამლ ყოფილმა ვეკედი წესერ ასახო სერჩო ბრაგა და პანერფო რეშანსა ვაცან ლეგა чего персиан мане маш маш дни бугарин алган ვინი ბულგარი ფაშა გდანი ქესალ მასტაბაკა ალო ფულანს ვაშო მამ ხალოშა ფაშონი ქესერი ფაში ლე ფეშო ვალა მამ ხალო ადობო სოციეტი კომ ბედა მოს ხოლობზანე ფიზიკო ასენ ფონა ჯეს ფრესთ ამად ოიამდა ოიამ ნაი მამა ნოცან ბადუმა ხალა ნოც მოსერო ვალა Universal Marat and Bonachawan in his way, Swiss Chekhov Pressia Kigo, this and more quality. Ah, in his way, Assistant Guy Press was set up. Okay? Aha. Bala. Bashaft, yeah, Bashaft. Bashaft Universal. I'm going to go to the hotel. I'm going to go to the hotel. Ben Thomas. Bana. Bu da var. Da seri, o da seri. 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 Da ва халат хороший мен на ажно длям халата зиятер пчеменико шафтакало араста аба ё хор дейдуса а ис камнай досай а ажно оксизор педа ажно айса бро хоро шафтакан зихи хо дей бро хо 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 аве бро там аста у зихи хо дури нахай то амано среши пепка аха чос хас бакшанаки Bazal. Şu an bazen kursiner varla denilir. Başla. Başla sağ ol. Şöyle bir daha. Başla bir daha. Afiyet olsun. Başla sağ ol. Yavuz sağ ol. Afiyet olsun. Başla bir daha. Selam. Afiyet olsun. Yavuz sağ ol. Yani çiğ var. Rana. Boşta bazen işte o güç var. Yakamı akir. Baş. O duana bazen. Abi her diyor ki baba zavuç. Zavuç abi. ماشي تمام او كرسي تاعنا زور نزما واش اخلي غلط غير بر زيكينو هر خوي ديت سيرو اينينا خوي ديت سير فوالا صافا ابي دس كي دس ما غير بجي هذا قال اسي شان ما انا بقول فرمون فوالا او واش سينفرس سينفرس فوالا ва нишкиш барзве аа ава вала
جال هي كم على ما خوي جذبت آها تمام بعنيش برز به ماله.